Shot, ¿no? Es que lo coruque. ¿Cadao qué? Rari es. YouTube shot es. YouTube se lo colgaba que este PC. Ahora, YouTube qué ahora. No ¿Aba? hay que hacer videos. Dame era YouTube y ya tú estás. Dame la máquina muy útil, si YouTube me cobre, se lo haga que te. Ragá que te jo una otra. Mit jaleba. Ay, ragá que te jo. Gemi. Que me viti a tra gemi. Kiki. Ese Le kuti a tra tavi jam bolom de jo. Jana magaria. Ti magari le gustu i me shiet zu atqoba ar vitsodi. Arrabi zaxiozia ez leku, ez gemi atkos. Ai xukola hori behertman ez ez gamo ez gemi. Ეგრას ნიშნავს? Gemi არის ცი. Ორი გემი ვიცი, მაგრამ ორივე ერთმანეთზე რა ორივე ერთმანეთზე? რანდე აი არის ცი რომ მაჩუკეთ ეს ლეგო და мама რომ იყიდა მეორე ლეგოი. აა ორივე ერთად უკვე გამოვიდა ერთი დიდი გემი, ხო? აჰა. გასაგებია. და რას აკეთებს ეს გემი? ვინ თამაშობს მან? როგორ თამაშობენ? ძაღლია, ნახე. დაგნია. ადამიანი რომელიც არაფერი არ აგმართო ფეხი აქვს. კიდე აი ეს გოგო ადამიანი. ფეხი რატო აქ მარტო ცოტნე დაკარგე? ხო, აი ხო ჩამივარდა და ვერ ამოვიდა. კარადაში შეგივარდა? ხო. მე რა ხდება? ამას კიდე აქ ორი ბურტონი და ეს სტრაფად მიდის. ბურტონი რა არის? აი რო სტრაფად მიდის ორი, ოღონ კიდე იცი რა. ესეთი დიდი ბორტონი რო ცეცხლი გამოუშვას და ესე გასტაროს. კიდე პატარები აქვს ორივე. აჰა, გასაგებია. ეს კიდე რაცები ადამიანებია რო ესე გაკეთილია. ორივე. და შენ რას აკეთებ მანდ? შენ წუღებ რამე ეს? ვიდეოს უღებ შენ? შენ რა ქვია მაგას? აი კიდე ტიბი აქვს მეორე სართულში რო ავიდე. ავიდე და ნახოთ. ძალიან მაგარია რა. ეს ძალიან მომი. ფლაში აქვს. ფლაში აქვს, აი. რა საკეთებს ფლაში? არაფერს. ფლაში არის ცი. რომ სხვანაირი ფერი რო არის და კვადრატი როა. აჰა. და როშ როცა ქარი არის ესე იქეთ აკეთებ. აა, და სტრაფი როა ეგ არის ფლეში, ხო? ძალიან სტრაფი როა. არა, ფლაში. აა, ფლაში, ფლაში სხვა არის? კაი, გავიგე. ოღონ ყვავილი აქ აქ. აი, სუნდუკი აქ ორიც. კაი, ცოტნე, ამის მერე რასაც აწყობ ხოლმე გვაჩვენე, ხო? ამან კიდე თვითონ შეუძლია წავიდეს ეს. ცოტნე, ერთ რაღაცას გეუბნები. ამის მერე კაი, ხო შენ გემს უყურებ. ამის მერე თუ რამეს აწყობ ხოლმე დაგვიძახე, ხო? ხო. და გადაუღოთ შენს ხელოვნების ნიმუშებს. კარგი? ჩო გადაუღე, ვიდეო ნახო. აი, ნახოთ ვიდეო. აბა, დაგემშვიდობა, კარგად.